საქართველოში C-ჰეპატიტის პროგრამის ახალი კამპანია იწყება, რომლის მიზნების შესახებაც და ამავე პროგრამის 3 წლის შედეგებსა და მიღწევებზე პრემიერმა და ჯანდაცვის მინისტრმა ისაუბრეს. C-ჰეპატიტთან ბრძოლის მიმართულებით საქართველო გამორჩეულია, რადგან ის არის ერთადერთი ქვეყანა, სადაც ამ დაავადების სამკურნალო უახლესი თაობის მედიკამენტები სრულიად უფასოდ მიეწოდებათ პაციენტებს. საქართველოში C-ჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამაში 50,000-მდე პაციენტია ჩართული. იმისათვის, რომ ასეთი საოცარი პროექტები განხორციელდეს, საჭირო არის სამი ფაქტორი: ძლავრი პოლიტიკური ნება, კვალიფიციური, მოტივირებული, გულანთებული ექიმების გუნდი და ძლავრი სტრატეგიული პარტნიორობა. საბედნიეროდ ჩვენ ეს ყველაფერი გვაქვს და მე მინდა კიდევ ერთხელ მიულოცო მთელ საქართველოს ის დიდი წარმატება, რაც ხდება ამ მიმართულებით. ჩვენ, როდესაც დავასრულებთ ამ სტრატეგიის ეფექტურ დანერგვას, საქართველო შეიძლება გახდეს პირველი ქვეყანა, რომელიც წარმატებით გაუკრავდება ვირუსულ დაავადებას, მისი ელიმინაციის და სრული აღმოფხვის თვალსაზრისით. ეს იქნება იმედის მიმცემი სხვა ერებისთვის, რომ დაავადება, როგორც თულიც არ უნდა იყოს, ის თუ არსებობს სრული სტრატეგია, თუ არსებობს საზოგადოების სრული მობილიზაცია, მისი დამარცხება აუცილებლად იქნება შესაძლებელი.